საეჭვოდეუნა პირველი სტერეოსა და სტერეო პლუსის დამფუძნებელი დეპუტატ დავით ბეჟუაშვილსა და ზურაბადეიშვილის უწყებას უკანონო ქმედებებში ადანაშაულებს. პრობლემები დავით ზილფიმიანს მას შემდეგ შეექმნა, რაც მან მეცხრე არხთან ტექნიკურ მომსახურებაზე კონტრაქტი გააფორმა. ისტორია ასეთია: პარასკევ ღამეს დავით ბეჟუაშვილი უჩივის დავით ზილფიმიანს, რამდენიმე წუთში მოსამართლე ბეჟუაშვილის სარჩელ საკმაყოფილებს, კიდევ რამდენიმე საათში კი საჯარო რეესტრი ზილფიმიანს მთლიანად უყადაღებს ქონებას. Პირველი სტერეოსა და სტერეო პლუსის დამფუძნებელმა დავით ზილფიმიანმა პარასკევს საჯარო რეესტრში სტერეო პლუსის შვილისთვის გადაცემასთან დაკავშირებით განცხადება შეიტანა. შაბათს კი სასამართლო გადაწყვეტილებით მთელი ქონება, მათ შორის წინათრით შვილისთვის გადაცემული კომპანიაც დაუღადაღეს. ეს არის კრიმინალური და კორუმპირებული მაღალი რანგის ჩინოვნიკების ჩადენილი. დღეს მე ხელს ვადებ დავით ბეჟუაშვილს, რომელიც არის პარლამენტის წევრი. დავით ზილფიმიანის პრობლემები მას შემდეგ დაიწყო, რაც მან ტელეკომპანია მეცხრე არხთან კონტრაქტი გააფორმა. რამდენიმე კვირის წინ დავდე ხელშეკრულება მეცხრე არხთან იმაზე, რომ მათი დაზიანებული აპარატურა აღმედგინა. ესეთ მომსახურებას მე ხო ყველა კომპანიას უწევ, ეს ცნობილია ხო? ამიტომ ცხადია, დავთანხმდებოდი, მე მათი პოლიტიკური მრწამსი არ მაინტერესებს, სიმართლე გითხრა. შეიძლება ამან გაღიზიანება გამოიწვია. მეცხრე არხი, რომ სახელისუფლებო სტრუქტურებში ბევრს აღიზიანებს, ტელეკომპანიის გენერალური დირექტორიც ადასტურებს. მეცხრე არხს იმიტომ უნადგურებდნენ ამას საბაჟო ტერმინალზე, რომ არ უნდოდათ მისი სრულყოფილი მაუწყებლობა, ხო? იმიტომ წვავდნენ საბაჟო ტერმინალში სატელევიზიო აპარატურასაც და აპლინკის სატელიძი მაუწყებლობის აპარატურასაც, რომ არ უნდოდათ მეცხრე არხის მაუწყებლობა, ხო? შესაბამისად შეიძლება არ უნდათ, რომ ეს აპარატურა ვინმე ან დახმარება გაგვიწვიოს ამის აღდგენაში. საჯარო რეესტრის მიერ ზილფიმიანის შვილისთვის ქონების გადაცემის შეფერხებას ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში უკანონოს უწოდებენ. მისი მოთხოვნა იყო იმავე დღეს და არა მეორე დღეს განხორციელებულიყო რეგისტრაცია. ანუ სავარაუდო მეორე შემძენზე უნდა გადაფორმებულიყო ის ქონება, რა მიზნითაც მიმართეს მათ საჯარო რეესტრს. ანუ პარასკევს თუ მიმართეს, რეგისტრაცია პარასკევსვე უნდა დამთავრებულიყო. მეცხრე არხი დავით ზილფიმიანის მეწილეს ვასილ კობაიძეს ტელეფონით დაუკავშირდა, თუმცა მან კომენტარისგან თავი შეიკავა.